Ucraina NATO-s uakhlovdeba sakartvelos khelisupleba ki kveqanas sul upro ashorebs alians. Shetsvlilia sakartvelosan dakavshirebuli chanatsari komunikeshi. Edros tsinsvlit gamorchel kveqanas akhla mouzodeben miaghtios progress reformebis mimartulebit matchoris umtavresi demokratiuli reformebia. Gairkva isits rom Gharibashvil suari Vilniusshi chasvlaze tavat aliansma utkhra. Germanuli media tsers rom putinisturi gantskhadebebis gamo Ivanishvilis premieris samitze arasasurveli stumari aghmochnda. Am fonze otsneba im mashtaburi mkhardacheris dakni ცდილობს, რომელიც უკრაინამ სამიტის ფარგლებში მიიღო. გიორგი კიკაბიძე ვრცლად. Ivanishvilis ხელისუფლება საზოგადოებას არწმუნებს, რომ უკრაინისთვის მაპის ჩახსნას ჩალისფასი აქვს და ეს სრული ფორმალობაა. საქართველოსთან დაკავშირებით კი მართველი პარტია ამტკიცებს, რომ სტატუსკო შენარჩუნდა და ესეც წარმატება, თუმცა რეგრესი თვალსაჩინოა და ამას სიუჟეტიდანაც გაიგებთ კონკრეტულად რა მიმართულებებზე ალაპარაკი. მანამდე კი წაგიკითხავთ სალომე ზურაბიშვილის განცხადებას, რომელიც მან ტვიტერზე ცოტა ხნის წინ გამოაქვეყნა. ვილნიუსში ატლანტიკურმა ალიანსმა უკრაინისადმი თავისი ერთიანობა და ურყევი მხარდაჭერა აჩვენა. გულითად მივესალმები ამ გადაწყვეტილებებს, რომლებიც აძლიერებენ უკრაინის უსაფრთხოებასა და მიზანდასახულობას. ძლიერი ალიანსი საქართველოსა და უკრაინისთვის ერთადერთი გზაა მშვიდობისა და თავისუფლებისთვის. არჩევანი ჩვენზეა და არანაირი რუსული ვეტონება დართული არ უნდა იყოს, წერს საქართველოს პრეზიდენტი. ზურაბიშვილისგან განსხვავებით დუმს ირაკლი ღარიბაშვილი, რომელიც ნატოსთვის იმდენად მიუღებელი პერსონა აღმოჩნდა, რომ ვილნიუსში არც კი დაპატიჟეს. მიზეზი მარტივია: კრემლის რუპორის ადგილი მსოფლიო ლიდერების გვერდით ნამდვილად არ არის. ნატოს ვილნიუსის სამიტი, მიდის ბევრი კითხვა დაიცვა, რომ ჩვენი ქვეყანა ამ სამიტში. მაგასთან დაკავშირებით პოლიტიკური განცხადებები გაკეთდა, მე მაპატიეთ, უნდა შევიდეთ ეს. მოადგილებთ განცხადებით და უნდა გვითხრათ, რა მივიღეთ ახალი ნატოს ამ სამიტში. ნატოს კოდექსი გავკითხები? ნატოს სამიტზე გვაქვს კითხვები და კითხვა ესმის, მაგრამ არ პასუხობს. როგორც ჩანს, თავდაცვის მინისტრის მოადგილეს სათქმელი არც არაფერი აქვს, რადგან ვილნიუსის სამიტიდან საქართველო მძიმე შედეგებით ბრუნდება. თუ კი 2021 წლის კომუნიკეში ალიანსი მიესალმებოდა რეფორმების ტემპს, დღეს უკვე პირდაპირ მოგვიწოდებენ საჭირო და დროული ნაბიჯების გადადგმისკენ. გარდა ამისა, წინ წლებისგან განსხვავებით ვილნიუსის სამიტის საბოლოო დასკვნაში აღარაფერია ნათქვამი. შავი ზღვის უსაფრთხოების განმტკიცების კუთხით საქართველო ნატოს ერთობლივი ძალისხმევის შესახებ. ერთ დროს ლიდერი ქვეყანა, რომ უკრაინას ჩამორჩა, ეს ისტორიული გადაწყვეტილებითაც ცხადია. თუ კი აქამდე უკრაინა და საქართველო ერთსა და იმავე კონტექსში განიხილებოდა და ორივე ქვეყნისთვის მაპი განუყოფელ ნაწილად მიიჩნეოდა, უკრაინის საბოლოო წევრობისთვის ამოქმედო გეგმა დღეს უკვე აღარაა საჭირო. ამ ფონზე ქართული ოცნება ომში მყოფი ქვეყნის მიმართ მიღებულ გადაწყვეტილებებს აკრინებს. წინსვლა არ აქვს არც საქართველოს, არც უკრაინას. შესაბამისად წინსვლაზე არ გვაქვს ჩვენ საუბარი. რანაბიჯი უნდა გადაგვედგა ასეთ პირობებში, რომ ქონოდა პროგრესი, ხო? ეს ხო ის არის რაღაც სრული ფორმალობა. რა შედეგებით ბრუნდება საქართველოს დელეგაცია ვილნიუსიდან? არ ვიცი ჯერ, მაგრამ რაც იყო შედეგები ის არის რა. თქვენ რა შედეგები? თქვენ რა მოიკითხეთ კომუნიკედან? თქვენ იცით ალბათ რა მოხდა, ხო? აქ ალბათ ხუმრობას ცდილობს, თუმცა ბეჟან წაქაძემ ამ მცირე რეაქციით ოცნების საგარეო პოლიტიკა სრულად გაამჟღავნა. თუ უკრაინისთვის ამბიზნე რუსეთია, ბიძინა ივანიშვილის მთავრობა სწორედ ამერიკას და კოლექტიურ დასავლეთს ებრძვის. ალიანსის წევრი ქვეყნების შეკრების შედეგებით შესაბამისია, საქართველო სამიტიდან სამიტამდე აუტსაიდერი ქვეყანა გახდა. უკრაინას რუსეთის დამარცხება მოთხოვენ, ახლა ჩვენ ალბათ შეიძლება ამერიკის დამარცხება მოხდეს და მერე მიიღებთ რატოში. ახალი რა წერი ამ კომუნიკაციაში? ახალი არაფერი. საქართველოს რა გააკეთა, რომ ახალი რაღაცა ყოფილიყო ჩანაწერი? ჩემი აზრი ხო გაინტერესებთ, გადაწყვეტილება მიიღება პოლიტიკური კონიუნქტურის მიხედვით. პოლიტიკური კონიუნქტურით ვინც იღებს გადაწყვეტილებას, ეს უნდა მიმართოს. ახალი არაფერი ამ დოკუმენტში? ანუ უნდა მიმართოთ მათ, ოკეი. ახალ შესახების შედეგებით ბრუნდება საქართველოს დელეგაცია. ამ შედეგებით. რა შედეგებით ბრუნდება საქართველოს დელეგაცია ვილნიუსის სამიტიდან? რა შეთავდება და შედეგები გვაცნობენ დღევანდელ? გამოქვეყნდა უკვე კომუნიკე ბატონო ბადო. მე ასამი კითხავ საფრთხეს. ბოლო წლების განმავლობაში რა შეიცვალა თუნდაც შეერაღების თვალსაზრისით? ამდენი წრფნები ჩატარებულა საქართველოს ოდესმე? ბოლო წრფნა გავა. ბოლო წრფნა რომელიც მოხდა? აი, რაღაცა გაუქმდება, რაღაცა გაუგმერე, რა მოხდა ეხლა? რატომ შორდებიან საქართველო და ნატო პოლიტიკურად? სტატიას ამ სათაურით გერმანული გამოცემა აქვეყნებს. პუბლიკაციაში ვკითხულობთ, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრი ვილნიუსში არ მიიწვიეს, რადგან მან უკრაინაში ომის ერთ-ერთ მთავარ მიზეზად სწორედ ნატო დაასახელა. როგორც ალიანსმა თავად პრემიერს განუმარტა, სასურველი სტუმარი არ იყო, წერს გერმანული მედია. ოპოზიციონერ პოლიტიკოსებს ღარიბაშვილის დაბლოკვა ლოგიკურად მიაჩნიათ, რადგან ფიქრობენ, რომ მთავრობის მეთაურს, რომელსაც კრემლის რუპორად მოიხსენიებენ, მსოფლიო ლიდერების გვერდით არაფერი საქმება.
სწორედ ეს იყო რეაგირება დასავლეთის მხრიდან იმისა, რომ პრემიერის ცდელობის მიუხედავად ის სადილზეც კი ვერ მოხვდა ველიოში. ქართული ოცნება არ მიიწვიეს, იმიტომ რომ არის რუსეთის მოკავშირე ხელისუფლება, რუსეთის მოკავშირეებს ნატოს სამიტზე არ ეპატიჟებიან. ისტორიულ სამიტზე ჩვენი ქვეყანა მხოლოდ საგარეო საქმეთა მინისტრის დონეზეა წარმოდგენილი. ბოლო წლების განმავლობაში ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც უმაღლესი თანამდებობის პირი არ მიიწვიეს. სწორედ იმის გამო, რომ ირაკლი ღარიბაშვილის პარტნიორები დემოკრატის ერთ-ერთ მთავარ საფრთხედ მიიჩნევენ, რომლის გადაწყვეტილებებსა და განცხადებებს მხოლოდ კრემლში იწონებენ. ნატო სამიტი ფიქრობ ძალიან შედეგიანი იყო, ძალიან ბევრი განზომილების თვალსაზრისით. საქართველოს მიმართებაში ფიქრობ, რომ ჩანაწერი აუცილებლად მოიტანს ახალ მუხტს. საქართველო ჩრდილო ატლანტიკურ ალიანს არ ამარტო რიტორიკით, არამედ კონკრეტული ნაბიჯებითაც შორდება. წინა წლებისგან განსხვავებით ჩვენი ქვეყანა აღარ მონაწილეობს ევროპაში შეერთებული შტატების ორგანიზებულ სამხედრო წრთნებში. უკრაინაში რუსეთის შეჭრის შემდეგ არც კი ვითხოვ დამატებით გარანტიებს და თავდაცვით შეერაღებას. უფრო მეტის ხელისუფლება იღებს რუსულ კანონებსაც, რაც დასავლეთს კიდევ უფრო გვაშორებს და რუსეთთან გვაახლოებს. რაღაც პატარა დახმარება ჩვენ შეგვეძლო მიგოღო. რაც შეეხება განსაკუთრებით წრთნებს და ჩვენი შეერაღებული ბრძოლების უნარების ამაღლებას, მათ თავისებადებას ნატოსთან და რაც თავარია, ჩვენ შეგვიძლია მეპი ასევე მოგვეცილებინა. მაგრამ ეს ვერ მოხდა. ადრე იყო ხოლმე ტექსტი, რომ ბევრი ინსტრუმენტი აქვს საქართველოს ნატოში ინტეგრაციისთვის, მაგრამ ესე გამოხვილებით, რომ რეფორმები ჭირდება, მე არ მახსოვს ყოფილიყო როგორ დღეს. Ну, ეს არის ჭალებში ჩვენი ქართული ოცნების დამსახურება. Практикуд даумалават უკვე აღარ მალავენ რომ ნატო არ უნდათ. ფაქტია, რომ უკრაინა რამდენიმე თვეში გახდება ნატოს წევრი, ხოლო საქართველოს დარჩა მშრალზე და ძალიან საშიშ ზონაში. გუშინდელი დღის შემდეგ თითოეული ქართველი უფრო დაუცველია და თუ თვითონ ქართველებმა არ შეცვალეს ვითარება, ქვეყნის არსებობა საფრთხეშია. ამ შინაარსის წერილს კი საპატიბროდან მიხელ სააკაშვილი ავრცელებს. მესამე პრეზიდენტი წერს, რომ საქართველოს შეეძლო მიეღო ის, რაც მიიღო უკრაინამ. კერძოდ, ნატოში გაწევრიანების გამარტივებული პროცედურა. სააკაშვილი აღნიშნავს, რომ საქართველოს უკრაინისგან განსხვავებით ყოველგვარი ომის გარეშე შეეძლო, ბევრად უფრო დაცული და შემდგომი რუსული აგრესიისგან დაზღვეული ყოფილიყო.